ავტომობილის ფეჩის რადიატორის გამორეცხვა. რა უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც დავაპირებთ ჩვენი ავტომობილის გათბობის სისტემის, კერძოდ რადიატორის გამორეცხვას, იმისათვის, რომ არ გადავარდეთ ზედმეტ ხარჯებში. უпростоრად გათვალისწინებული გქონდეს ზედმეტი ხარჯებიც. ეხლა მოვუსმინეთ ამ ვიდეოს ბოლომდე და ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის საინტერესო და აუცილებელიც კი. როგორც ვიცით, გათბობის რადიატორი ირეცხება სპეციალური ხსნარებით, სპეციალური აპარატით, რა დროსაც ხდება დაგროვებული კრისტალების, ჟანგების და ნებისმიერ აღმაბინძურებელი ნაწილაკების გამოდევნა რადიატორიდან. ეს კი ხდება მეტალის ცვეთის ხარჯზე. როდესაც გამოდის რადიატორიდან, ანუ შეუშვებენ სითხეს და აკეთდება ცირკულაცია სითხის და გამოდის ეს ნაწილაკები, ნადები, თუ გინახიათ ვიდეოებში, არის დიდი კრისტალების სახით. თავისთავად ეს ხსნარი ცვეთს მეტალის ზედაპირს და როდესაც ხსნარი შევიდა მეტალთან რეაქციაში, მთლიანად ეს ნადები მოხსნა მეტალის ზედაპირიდან და წამოყვა წყალს. ანუ რაც უფრო დიდი ხნის განმავლობაში იტრიალებს ცირკულაციაში ეს ხსნარი, მით უფრო მეტ ცვეთას განიცდის მეტალი და ამის ხარჯზე გამოაქვს ნადებიც. ეხლა რა ხდება ამ შემთხვევაში? თუ ჩვენი ავტომობილის წყლის სისტემა ზედმეტად დაზიანებული არის, როდესაც მოიხსნება ეს კრისტალის სახით, რაც არის რადიატორში მიმაგრებული, დიდი შანსია შემდეგ რომ მოხდეს წყლის გაჟონვა. რადგანაც რადიატორის კედლები არის დათხელებული და ზოგჯერ შეიძლება მაშინვე გაუშვას წყალი და გქონდეს ნახვრეტი რადიატორს, რომელსაც ფარავდა ის კრისტალი უკვე და იყო გაჩერებული მანამდე და ხსნარის ჩარევის შემდეგ მოიხსნა და მოხდა გაჟონვა. ამიტომაც უკვე ნახეთ რა ხდება. ეს რომ შეიცვალოს, უნდა დაიშალოს სალონში ბევრი დეტალი, მათ შორის ავტომობილის ეგრეთ წოდებული ტორბედო და ისე მოხდეს რადიატორის შეცვლა. უმეტეს მოდელებზე ტორბედოს ამოღება აუცილებელია, რომ მივიდეთ გათბობის სისტემის რადიატორამდე. ეს მოიცავს უკვე ზედმეტ ხარჯს, ბევრად მეტ ხარჯს, ვიდრე რადიატორის გამორეცხვა. ამიტომაც ეს ყველაფერი უნდა გქონდეს ჩვენ წინასწარ გააზრებული, რომ მივდივართ, შესაძლოა ასე დაიმართოს ჩვენს ავტომობილს. ეხლა ყველაზე სამწუხარო კი რა არის, როდესაც მიდის ადამიანი სერვისის მისაღებად და უნდა გამორეცხოს რადიატორი გათბობის, უმეტეს შემთხვევაში არ ეუბნებიან რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამას. ანუ რომ მოხდება რადიატორის დაზიანება და პირდაპირ იწყებენ გამორეცხვას. ამიტომ აუცილებელი არის, რომ ჩვენი მომხმარებელი ჩავაყენოთ საქმის ყურში, იცოდეს რა რისკებთან არის დაკავშირებული და რა ხარჯების გაწევა მოუწიოს ამ პროცედურის შემდეგ. ამიტომაც გაითვალისწინეთ თქვენც ვინც აპირებთ მიყვანას აი ამ სერვისზე და ასევე ვინც აკეთებთ ამ სერვისს. ჩააყენეთ მომხმარებლების საქმის ყურში მაქსიმალურად და მათ თავად გადაწყვიტონ იმ დროს უღირთ ამ სერვისის ჩატარება თუ არა. ყველას არ აქვს შესაძლებლობა იმდენი, რომ როდესაც გაჟონვა მოხდება რადიატორიდან გამორეცხვის შემდეგ, აი ამ ხელა ხარჯები გაწიონ და შეიძლება საერთოდაც არ გააკეთონ, ხო? ამიტომაც საჭიროა აუცილებლად თქვენც იცოდეთ ეს, ვინც მიდიხართ ამ სერვისის მისაღებად და ვინც აკეთებთ ამ სერვისს. აუცილებლად უნდა იყოს ინფორმაციის გავრცელება ამ თემასთან დაკავშირებით. თუ სასარგებლო იყო ეს ინფორმაცია თქვენთვის, აუცილებლად მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, აუცილებლად გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს და ასევე გამოიწერეთ ჩვენი Facebook გვერდი, რომ სხვა ვიდეოები არ გამოგრჩეთ. აბა დროებით და მადლობა ყურადღებისთვის.